먹이 삶을 미친 말들고 막 올라가고 이메 와르 디다 다기 브른데 티세오 맘뎀나 비디오 티다 드레촌 비 타마셔브 에펠 레겐스 다 드레촌 타 다디 오페바 쳔미즈마 먹이 삶을 미친 말고 야 마르탈리아 메고브레고 다위 카르게 유튜브즈 마그람 에카 이소 다 브른데 다 아티 라이데바 아칼 비디오 비 다 드레촌 비크나 비 제타 도나인시 다위 츠코테 칸 메고브레보 마글라 에스 비디오 아위 코낫 عاد لايك زرا მეგობრებო ძალიან კაი თამაშია რა. თან სხვადასხვა მანქანებიც არის, ვინც არის ის. შეგეძლო მანქანები აწყო და იყიდო რა. და მეგობრებო თენ და ითამაშო. და მელოდი არც უთმეჯო. და მაგრამ თემ ძმა მეგობრებო. მოვადა. დაგებრუნდებით რა. დაგებრუნდით მეგობრებო. თემ ძმა შეიძლება შორს იყო წასული, ეხა კი დავიწყო დიფტი, წავიდა. აولا ჩემ ძმა წინ გაუშიბრალო დაინახოთ რა შეუძლია. ამელო დედაო. მე არ მიწყენთ რომ YouTube-ზე ამდენ ხანი არ ვიყავი, არ ვაქტიურობდი საერთოდ. ოდორა არის ესა? ყველაფერი დაგელწა? რატო მიგითხრა? შენ რო დამილეთ. აი ხა წასული ყავს გიგზავდა. თამაში ვინც არის ცით ძალიან კარგი თამაშია ეს. სიგვილა სხვადასხვა მაპები იყიდო. არა მარტო მაპები, მანქანებიც და ატომინგო. ხა დავათვალეროთ ხალხს ეს ამას გინდა? რა? დავათვალერე მინოთ ხალხს, რა შეუძლია ამ თამაშს. მოიდეთ. ა მაპად მეგობრებო, ეს არის სულთან თამაში. როგორც ხედავთ არის აი ესეთი მანქანები. აი აი შეიძლება მოკლედ მეგობრებო ძალიან კარგი თამაშია რა. მოკლედ მეგობრებო ეს თამაში არის ჩოლებრივი და ასე არის ჰაკანი. ჩვენ თამაშობთ ახლა ჰაკნიას. და გული მიკაფული გვაქვს. და თუ გინდა ჩოლებრივსაც გადავიღე თუ ეს ვიდეოა 10 ლაიქზე. დიახ მეგობრებო. თუ რა თქმა უნდა თქვენ გინდათ. თქვენ თქვენ მოისურვეთ რა. აცეთოთ ერთ მანქანას ავაწყოთ და ვანახებ რა შეიძლება. ამ მანქანას კიდევ შეიძლება წერი რო გადავხსნათ, აგერ ასეთი. ამ მანქანას ხომ კაი ჩემო, კაი? კაი. მაგრამ მეგობრებო, ავაწყოთ მანქანას ახლა. თქვენც რომ ნახოთ. თქვენს გაყურებინებთ. როგორი მანქანა გამოვა და წერეთ კომენტარებში. სპამპერი ძალიან ცუდია. მოკლედ მეგობრებო, დრო რო არ გავიდეს, ძალიან დიდი ვიდეო გამოვა და ავაწყოთ მანქანას და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ მანქანები ავაწყეთ. ხო დაგათვალიერებინებთ რა. ჯერ ჩემ მანქანას განახებთ. ტატოს მანქანას ჯერ არ განახებთ. ტატო არ გამოჩნდა შენი მანქანა. მაშინ წავალით. ავფარები. მეგობრებო, შეთქვით გამოსდა არავის. მოკლედ მეგობრებო, აი ეს არის ჩემი მაზდა. აი არის 617 ხენის ზალაზე მეკობრებო. და ყველაზე მაგარი რაც არ ხავს. აი, აი ეს. ფარები ამოდის. ჩემზე ამოდის ბრატ. ეგონ ერთხელი ხავს. გვარი ხო? ნახე დაიძინა. გაიხვიძა. სად მიდიხა? ვახშე მხიტავ. ოპა. მოგალეთ. მოდი, მოდი. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. გავიჭედ. მოდი, თუ მოგეწონებათ მოგეწონეთ ეს ვიდეო, აიყვანოთ 10 ლაიქზე. 10 გამოიდეს ახალი ეპიზოდი. ეს პოლიარი ანია ხო? ხო. მე არა. ვიტელ. ვიტელი. წამოიხედა, წავიდეთ, ვიდრიფტავთ. წამოდი. მოყევი აქ. ანა. მე წავალე ხა, მე წავიდეთ, აქეთ აქ ჯობია.
აი ტატო. მოდი მა. მოყვება ჩემი ძმა უკან. ო ჩვენ ორივე ახალი დაწყებული ვარ ეს თამაში და თუ დრიფტი არ გამოგდეს არ დაგვწიოთ რა კომენტარებში. მე წინ გამიშვი. არა წინ მე წავალ. ვიდაში რომ გამოჩნდეს რა. ფოლესეს ხარ. მაშინ შეწადი მიდი. ვიწადი წინ. მიდი. მოგლა ჩემი ძმა წინ წავა ეხა. და ნახავთ ერთი რა. აბა თუ წავედი. რა მოლა დაწყნა. ოპა. წავედი რა. მოგლა მეგობრებო ძალიან კეთილი თამაშია. ну там аж вот 9 кулас. вах. ну мы цаоди мана гадавчи. цаоди, цаоди, цаоди. а чем дерцус? могла дерцус мегобребо. рагаца гавастро да дагибрундеб. рагаца гавастро чем ичвана. дагибрундит мегобребо. ай чем идис манкана, რომელს არც ისე კარგად გამოიყურება ვიზუალზე. ვახშენ. ხო. ანი და ბა. ასე ძმა გაზმა. აი, ყველა სხვა ის იმაპები. ყველა კაია, ბრადა. ვისაც მოგესურვათ ეს თამაში, შეგიძლიათ გადმოწეროთ. ასე ვარხი გამოიწერეთ მეგობრებო. ავიდეთ 20 გამომწერზე. სულ რაღაც 3 გამომწერი მაკლია. მე და შეავალ. ოღონდ მეგობრებო რა, ხვეწებით. ავიდეთ 20 გამომწერზე. და სპეციალურად თქვენთვის გადავიღებ ახალ თამას, 20 გამომწერისთვის. ამან ჯერჯერობით არ გიტყვიდა სურპრიზად შევინახავთ. ახალ თამას გადავიღებთ. და თუ რაიქნება თამაში, მაშინ ავიდეთ. მოკლედ ახლა მეგობრებო, წავიდეთ სამე, ცოტა კიდე ვიდრიფტავთ და შემდეგ დავამთავროთ ვიდეო. ახლა სამე გავჩერდეთ აქ. აა გავჩერდეთ. იქ ავიდეთ ამ. აა გავჩერდეთ მოდი ტატო. არა ხიძე, ხიძე, ხიძე. არა აქ ჯობია მოდი აქ. მოსალმე. ის უკვე ხედვა რო აქ რამაგარია. ვახ. უჰუ. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო და ახლა კი ჩვენ აქ დაგემშვიდობებით და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწევა და ვიდეოს დალაიქება. ფიზ. აგა. და მოკლედ ტატო დაემშვიდობი ხალხს. დაემშვიდობი მეგობრებო, აბა ჰეთ და აბა ჰოთ. ნახვამდის მოკლედ მეგობრებო.